დავით. ესე. და მოდი გავშინჯო? მე გავშინჯო? შენ ეგ რაც აიღე, ეგა ჭამე. თუ რამეა და აგე დავჭრი კაცო და ამასაც. აჰა. ეგ როგორია? შენ მაგაში ხორცის სინაზეც მიაქციე ყურადღება. ჯანი, ვანო, ჯანი. აჰა. ნოუკეთ აი ესეთი რაღაცა გამოვიდა რა ხალხნო რა. ეხლა ამას რო ჭამთ. კახეთში სნიკერსს რო ეძახიან ხოლმე ხახვსა. ის ხახვი ზემოდან არის. მეტი ცოტა ხახვი. ხორცი არის როგორ გითხრათ რა, საერთოდ ძალიან რბილია რა. ერთ იშლება. დაღიჭოს არ უნდა. ხაშლამერსავით არის. იმ რაღაცამ სულ ეგ როგორია? მ? გაგიკეთებ ხოლმე და ჯერ კიდევ უბაგუნე შაურმები. ამითი ბატონო დავით. ახალი წელი მოდის. და მოდი დამდეგ ახალ წელს გაუმარჯოს. ამინ. თქვენ გაგიმარჯოთ, ვინ ჩვენ გვიყურებთ. უკვე მეოთხე წელია. ასათანი ხალხი ვართ. ხო მეხუთე. ხო მეხუთე დაიწყება ეხლა ახალი წლის შემდეგ. ხო და რა ვიცი ესე ვიყოთ. ვიჭუქ 2020 დავიწყეთ. ეხლა არის 2025. ხო, ერთმა მომწერა შენ ვიდეოებზე ვიზრდებიო. ანუ კაი გაგებით რა, თოფები და რამე. წარმოიდგინე 10 წლისა რო იყო, დაგვიწყო ყურება, ეხლა 14 წლისა. თუ 14 წლისა იყო რამდენისა იქნება? 14 წლისა თუ იყო დაგვიწყო ყურება, რამდენისა იქნება? 19. ხო. და ასე შემდეგ. ხუთი წელი რო დაემატა ოთხი. ხო. შენ რამდენი წლისა იყავი? მე ექვსის, პირველად რო წავედი. ხო. ეხლა ხარ 11. მოდი გაგიმარჯოთ. ჩვენ გაგვიმარჯოს. დამდეგ ახალ წელს გაუმარჯოს და აი ახალი წელი რომ მოვა, შემაჯამებელი წელი. მერე ვნახოთ რა ვისთვის როგორ იქნება და რანაირად. ყველაფერს კარგს, ბედნიერს და კეთილს გისურვებთ. ამინ. მეგობრებიც მაკაცები და უფლის წყალობა არ მოხლებოდეთ. ამინ. რა გარია?